Tecnología Estudia. მოგესალმებით პატივცემულ რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი შოკოშვილი. ღია სტუდია გაიღო ყველა თქვენგანისათვის. ორ შაბათია ვიწყებთ სამუშაო კვირას და როგორც ყოველთვის ჩვენმა მუდმივმა მსმენელებმა იციან ორ შაბათი პოლიტიკა ეკონომიკას ეძღვნება ხოლმე ღია სტუდიაში და ბუნებრივია დღესაც იქნება ეს საკითხები, თუმცა უმთავრესად მაინც ალბათ უფრო პოლიტიკური აქცენტები გაკეთდება, ვინაიდან ამ მიმართულებით მართლა ძალიან ბევრი რამ და საინტერესო მოხდა გასულ კვირაში, ამ კვირაშიც ბევრი რამ მიგეგმება, ასე რომ უფრო პოლიტიკური აქცენტები ჩვენი სტუდიის სტუმარი მინდა წარმოგიდგინოთ, სტრატეგიული კომუნიკაციების კომპანიის კონსულტანტი ბატონი სოსო გალუმაშვილი. მოგესალმებით ბატონ სოსო. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელს. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ბატონი სოსო, მზადა ბუნებრივია თქვენს შეკითხვებზე უპასუხოს. მიმოვიხილოთ პოლიტიკური ვითარება, ძირითადად ალბათ უფრო მსოფლიო პოლიტიკა, გლობალურ პოლიტიკაზე გაკეთება აქცენტები და რა საკვირველია, როგორც ყოველთვის ჩვენ ყოველთვის ვაკეთებთ თავარ აქცენტს ეს საქართველოსთან კონტექსტში, როგორ უნდა დავინახოთ მსოფლიოში მიმდინარე მოვლენები, პოლიტიკური მოვლენები უპირველეს ყოვლისა, ვინაიდან ასეთი აქცენტებია დღევანდელ სიტუაციაში და ასევე ჩვენს გადაცემაშიც დაგეგმილი. ტელეფონების ნომრებს შეგახსენებ ჩვენ უძვირფასო რადიო მსმენელებო, ვისაც სურვილი გაქვთ რომ ბატონ სოსოს შეკითხვები დაუსვათ ღია ეთერში, აი ამ ტელეფონებით უნდა ისარგებლოთ: 240-91-92 და 240-92-92. მაშასე ბატონ სოსო, აღარც უნდა ზედმეტი სიტყვის გაგრძელება წამყვანის მხრიდან, ტრამპის ინაუგურაცია შედგა ორი დღის წინ და ჩვენი ყურადღებაც იყო იქით მიმართული და ისევ იმ აქცენტს გავაკეთებ. მისი მოსვლა ხელისუფლებაში შეცვლის თუ არა საქართველოს ამერიკის ურთიერთობას, ჩვენთვის რა იქნება მნიშვნელოვანი ამ ცვლილებით? რასაკვირველია, არაფერი შეიცვლება უარესობისკენ. იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების დემოკრატიის ძირითადი საფუძველი არის ის, რომ ისინი ურთიერთობენ ინსტიტუციების, ინსტიტუტების დონეზე და არა რაღაცა კონკრეტული პიროვნებების ან მათი რაღაცა გარკვეული მოსაზრებების დონეზე. მე პირიქით ველოდები, რომ საქართველოსთან ურთიერთობებში ძალიან ბევრი საინტერესო რამ მოხდება. პირველ რიგში ფიქრობ იქიდან გამომდინარე, რომ ის ანუ ამ შემთხვევაში ტრამპი როგორც პრეზიდენტი არ არის პოლიტიკოსი კლასიკური გაგებით. ის ბიზნესმენია და ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცის გადმოტანა შეუძლია ბიზნესიდან, თუნდაც თქვათ ავიღოთ ურთიერთობები. აქ თქვათ თუ პოლიტიკოსებს შორის პოლიტიკის რაღაცა გარკვეული ისტებლიშმენტის დამყარებული წესების, წესჩვეულებების მიხედვით ძალიან ბევრი რაღაცა იყო ხოლმე გულს მიღმა და გუწრფელობა აკლდა ურთიერთობებს და პროცესს. რა და რასაკვირველია პროცესს. მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესი, რასაც ქვია ჩვენს ყველაზე მნიშვნელოვან ძირითად და სტრატეგიულ მოკავშირესთან, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, აქ ეს პროცესი უფრო დაიხვეწება, უფრო გულწრფელი გახდება, უფრო პრაგმატული გახდება. ჩვენი მხრიდან რასაკვირველია პრაგმატულობა არ ეკლდა, თუმცა გარკვეული ამერიკის შეერთებული შტატებს, როგორც სუპერ სახელმწიფოს, ძალიან ბევრი პრობლემაა გარდა ჩვენისა და ხანდახან იყო ხოლმე შემთხვევები, როდესაც გარკვეულწილად ჩვენი პრობლემები და საკითხები გვერდზე გადადიოდა ისე, რომ ჩვენ ამას პირდაპირ ღიად არ გვეუბნებოდნენ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ, მე ესე ვფიქრობ, რომ პრობლემების შემთხვევაში თუ წინსვლის შემთხვევაში ჩვენ ეს ყველაფერი უფრო ზუსტად გვეცოდინება, ვიდრე აქამდე იყო. რა მოხდა ტრამპის გამარჯვებით? აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოსთვის, როგორც გითხარით, უფრო პრაგმატული და გულწრფელი ურთიერთობები ჩამოყალიბდება და შიდა პოლიტიკური
თვალსაზრისითაც აიქაც გარკვეულწილად ამერიკის საზოგადოებამ როგორც ჩანს და დღევანდელი გადმოსახედიდან ასე ჩანს უარი უთხრა იქ დამყარებულ წესებს უარი უთხრა იმ ურთიერთობებს რომელიც იყო პოლიტიკასა და ხალხ შორის საზოგადოებასა და პოლიტიკოსებს შორის და აქცენტი გააკეთა უფრო მეტად გულწრფელ პოლიტიკოსებს ძალიან საინტერესო იყო თვითონ ტრამპის და ზოგადად ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო წინასაარჩევნო კამპანია როდესაც ჩვენ ვართ მიჩვეული იმას რომ პოლიტიკოსები კანდიდატები ყოველთვის ცდილობენ წარმოაჩინონ საკუთარი თავი ან რაღაცა გუნდი კონსულტანტები ცდილობს რომ წარმოაჩინოს პოლიტიკოსი უკეთესად ვიდრე უკეთესი ხარეებით უკეთესად ვიდრე ის არის ტრამპის კონსულტანტების სტრატეგიული ჯგუფის ძირითადი ამოცანა იყო რომ ეჩვენები და ტრამპი როგორიც ის არის. ჩვენ რეალურად, ნუ ყოველ შემთხვევაში, ბოლო 1 წლის განმავლობაში ვნახეთ ტრამპი ისეთი როგორიც არის. ძალიან სოციალურ ქსელში აქ ძალიან ხშირად წავიკითხავთ მოვისმენთ იმას რომ აი რა გვეშველება ნახეთ მან როდესაც მანქანიდან გადმოვიდა არ დაელოდა თქვა თეცახში რომ მივიდა პირველად არ დაელოდა მეუღლეს რაღაც სად არის მისი გალანტურობა ის მოუხეშავია ის რაღაც წესებს და გარკვეულ ტრადიციებს პატივს არ წერს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგრამ ეს რეალურად ვინც აკვირდებოდა ამ პროცესს წინასაარჩევნო ეს არის ის ვინც არის. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში? რა ამერიკის საზოგადოებას შეიძლება ბევრი თავსატეხი გაუჩნდა ასეთი ტიპის პოლიტიკოსის გაჩენით და ჩვენ ნახეთ ქალთა მარშები, მაგრამ ამერიკის საზოგადოებას გაუჩნდა თუ რაღაც გარკვეულ წრეებს, მაგრამ ეს ალბათ სათქმელია, იმიტომ რომ ამერიკის საზოგადოებამ აირჩია ტრამპი ამ თანამდებობაზე მან მისცა ეს მანდატი, მაგრამ არის კატეგორია ჯგუფების ხალხის და არც ისე ცოტა, ვინც 2 მილიონით მეტი ვიდრე ხმა მიცა ტრამპს. პროტესტს გამოთქვა სად იყვნენ მაშინ, როდესაც არჩევნები იყო ეტყობა, მაშინ არ ჩათვალეს საჭიროდ მისვლა? არა, არა, იყვნენ. მისაწინააღმდეგო ხმის ხმა. მაგრამ გოგი იყვნენ, რასაკვირველია და ძალიან საინტერესო არის, სად იყვნენ? აი მოდი ნახოთ ხედავთ ამერიკის შეერთებული შტატების რუკას და ძალიან საინტერესო რაღაცას ვნახავთ რომ თქვათ ლურჯი ამ შემთხვევაში თუ შევაფერადებთ მათ რესპუბლიკელების და დემოკრატების ფერებით ძირითადი ქალაქები აი ესე ჩამოყოლები თქვათ იგივე ერთი ოკეანიდან მეორე ოკეანიდან არის ყველა ლურჯი მაგრამ ის რასაც ეძახიან და რასაც ეძახიან იმას, რასაც ნამდვილი ამერიკა, ანუ შიდა ნაწილი, ძალიან დიდი ნაწილი არის მთლიანად წითელი, ანუ რესპუბლიკელების მხარე. ვინ იყო ტრამპის ამომრჩეველი, ძალიან ხშირად კითხულობენ, რასაკვირველია ეს არისო ისტებლიშმენტი. პირველი, მეორე, ეს არისო ის ადამიანები, რომლებიც ცვლილებებს არ მოითხოვდნენ და ის დამყარებული კონკრეტული სტატუსკო მათთვის საინტერესო იყო. აბა ვინ იყო? იყო ის ადამიანები, ეგრეთ წოდებული მშრომელთა კლასი, რომელთაც ის პირობები, ის მოცემულობა, ის კონდიცია, რომელშიც ისინი იმყოფებოდნენ, არ იყო საინტერესო და ისინი ითხოვდნენ ცვლილებას. სწორედ ცვლილ თუ 8 წლის წინ ობამა მოვიდა სლოგანით ცვლილებების შესახებ და change ანუ ცვლილება ეს იყო მისი ძირითადი მესიჯი, ძირითადი სლოგანი საზოგადოების. მე ვარ 8 წლის წინ ჩვენ მივიღეთ საპროტესტო ელექტორატი, რომელმაც სწორედ ცვლილებებს მიცა ხმა. აი ეს არის ის
თუ ვინ არის ტრამპის ამომრჩეველი. Რასაკვირველია, ჩვენ ვინც ნახეთ მეორე ინაუგურაციის მეორე დღეს საპროტესტო გამოსვლა ეგრეთ წოდებულ ქალთა მარშზე, რასაკვირველია, ის ადამიანები არ არიან და გარკვეული გულის ტკივილი, გარკვეული წუხილი, რასაკვირველია, მათი მისაღებია, მოსასმენია და გასათვალისწინებელია. ალბათ ტრამპის ერთ-ერთი ამოცანაც იქნება სწორედ აი ამ ხალხის შემორიგება. დღეს ისინი უკვე დღეიდან გაბრაზებული ელექტორატია, საზოგადოება, რომელიც უკმაყოფილოა ამერიკული საზოგადოების არჩევანით. ბოტონო, თქვენც დადეთ სოციალურ ქსელში აი მათი გამონათქვამი, რომ 1459 დღე იქნება მისთვის ჯოჯოხეთი. სწორედ ისინი ასე ანონსებენ და ასეთ პროტესტს აპირებენ მთელი მისი პრეზიდენტობის მანძილზე. აი უკვე დათვლილია დღეები და საათები. დღეები და საათები აქვს დათვლილი და ერთი ცხრივ ეს რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანი და წვავე გამოწვევა ტრამპისთვის, როგორც ამ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ ინტრიგებში და კულუარებში გაურკვეველი ადამიანისთვის, თუმცა ძალიან საინტერესოა მისი სტრატეგია. ორი რაღაცით გამოვარჩევდი ისევ და ისევ სტრატეგიას. პირველი ეს არის ის, რომ აი მე ესეთი ვარ და მიმიღებ თუ არა თქვენი ზეარჩევანი და მეორე მისი წინასაარჩევნო კამპანია, რომელიც იყო უნიკალური იმ ტექნოლოგიების და მეთოდოლოგიების გამოყენებით, რომელიც მანამდე არცერთ არამარტო საპრეზიდენტო, არამედ ამერიკაში ვიძახით, თორე ევროპაში იყო გამოყენებული ბრექსიტის დროს, არ გამოყენებულა. ეს არის ეგრეთ წოდებული მიკროტარგეტირების საკითხი და თუგნებავთ მე ამაზე გავაგზავნოთ. კი, ოდნავ მოგვიანებით, ახლა მსმენელი გველოდება. მობილური გვირეკავს და მოვისმინო ჯერმენსი კითხვა, ბატონო. გისმენთ, ალო? მოგესალმებით ბატონო გოგი. გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო სტომარო. იცით რა, ზღანა პატიცემულოს ეს მართლა ცხინვალეთ აღწერა, ზუსტად ის ელექტორატი და თქვენს გემახსოვრებათ ის ძალიან ისეთი ძლიერი ფილმია, სადაც რობერტ დე ნირო ტაქსის მსგავს თამაშობს და ამომრჩეველია და ფანია ზუსტად იმ კაცის, აი ტრამპის მსგავსი პოლიტიკოსი და ბოლოს მასზე თავდასხმას გეგმავს. ანუ ესეთი გმირების ელექტორატი, სადაც ის მეძავგოგოს განთავისუფლებს ეგრეთ წოდებული სახალხო სახლიდან, აი ესეთი ტიპაჟები ამერიკის სწორი ბძანეთ, აი მთითელ ფერად რესპუბლიკების ფერად, აი ეს ელექტორატი ბევრად მეტია და დიდი პოპულარობით სარგებლობს და არათუ გაიკლებს მისი პოპულარობა, როგორც შევხედოთ, უფრო გაიზრდება და ჩვენ და საბედნიერო შეიძლება ითქვას, რომ იმ საშინელმა დედაკაცმა კლინტონმა ვერ გაიმარჯვა ჰილარი, იმიტომ რომ ბევრად მეტი საშინელება დაატყდებოდა საქართველოს. ახლა რუსეთთან რო კარგი ურთიერთობაში იქნება, ეს თავისთავად ცხადია და იგივე ევროპას რო დაასუსტებენ და შეესდებიან, გამონაკლისია რა თქმა უნდა, უკვე თავს უშველა დიდმა ბრიტანეთმა და იმპერიის მოწოდების სიმაღლეზე დარჩება და საქართველო მისთვის ნაკლებ ინტერესი წარმოადგენს რა თქმა უნდა და იგივე ჩვენ შეგვიძლია რომ უკვე აქედან გამომდინარე რუსეთთან დათბება ურთიერთობა როგორც მე მგონია და მე ვარაუდობ, მაგრამ თუმცა ჩვენ გულში არ უნდა დაგვავიწყდეს აი იგივე ჩინელების მაგალითი, როგორც ისინი თვლიან, რომ ახლო ბარბაროსი არის რუსეთი და შორი ბარბაროსი ამერიკა, ასევე ჩვენც უნდა უყუროთ, რა თქმა უნდა, იმასაც და იმასაც, არცერთი არ არის ჩვენი მეგობარი და ლავირება როგორ უნდა შევძლოთ, ანუ თქვენი აზრით, იგივე დაახლოება რუსეთთან, რა თქმა უნდა, რო არ გავაფუჭოთ ურთიერთობა იგივე ამერიკასთანაც და ასევე ნელთბილი ურთიერთობა შევინარცვოთ ევროპასთან, იმიტომ ევროპაზე კიდევ რას გვეტყვით, იმიტომ რომ ჯანი ბუკიკიო და ეს ორგანიზაციები 1921 წლიდან გვახსოვს ეს ვენეციის კომისია ძალიან არ არიტკიებდა ჩვენთვის თავს. მადლობა, დიდი მადლობა და კიდევ გველოდება მსმენელი ბატონსაც, მეორე მსმენელსაც მოგხსენოთ. ბატონი სოსო გალუმაშვილია ჩვენი სტუდიის სტუმარი. გისმენთ, ალო. გამარჯობა ბატონ გოგი და იმედია ამიტომ და არ გამჩეშას ამდენ ესე ბატონო გოგი, როდესაც ტრამპისა და ობამის შედარებას ვართენ, გავიხსენოთ ტრამპის ჩაფრენა ნიუ-იორკში, როდესაც ჩაფრენა ის თავისი შვილებითა და შვილიშვილებითა მთელი ოჯახით ჩარზგა შენახე, ხოლო ვაჩკაცურად, ესე ვთქვათ, ძველ კაცურად, ხოლო ობამა დაამახსოვრდა მსმენელებსა და ხალხს თავისი მიღწევით, რომ დააკანონა
აღორჩინება არატრადიციული და აგრეთვე კერილი დობა, როდესაც ბაიდენმა იმანა ორჯერ იტირეს და მისტეროდენ ამ დაკარგულება. მერე შემდეგ CNN-ის გამსახურება მისინამდე ხალხის სამხედრობა შედეგები და აი რამდენად მისაღები არის CNN-ის ესეთი მოქმედება და მთელი შიდა პრესისა და ტელევიზიის გადართვა ერთ პიროვნების წინამდე და აი ესეთი დემოკრატიულობას როგორ შეაფასებით აი დემოკრატიულობას როდესაც წაგებული არ აღია. Алло. Цხდება, გვეკარგება ხმა. მაგრამ ძირითადად გასაგებია, მადლობა ზარისის ჩვენს მსმენელებს, ვიდრე ბატონისოსო გიპასუხებ ჩვენს ძირფასო რადიო მსმენელებო, მანამდე ჩვენი საათერო დროის თითქმის ნახევარი გავიდა, უნდა შეგახსენოთ, უბრალოდ მათ საყურადღებოდ გამოვაცხადო, ვინც გვიან ჩაგვერთო, რომ სტრატეგიული კომუნიკაციების კომპანიის კონსულტანტი ბატონისოსო გალუმაშვილია ჩვენთან სტუდიაში სტუმრად, ტელეფონები ჩართულია 241 92 42 240 92 92 და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი შეხსენება, ჩვენ ვართ ახლა ღია ეთერში, მაგრამ გადაცემა იწერება და თუ მისი განმეორებით მოსმენის სურვილი გექნებათ, უნდა შეხვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია radio1.g და ღია სტუდიის დღევანდელი გამოშვების პრინციპში ნებისმიერი სხვა გამოშვებისაც რა თქმა უნდა მოსმენა შეგიძლიათ განმეორებით. ბატონო სოსო, ძალიან საინტერესო ნამდვილად, ნამდვილად. ორივე ძალიან საინტერესო კითხვა და მოსაზრება. თურმე კიდევ გველოდება მოვისმინოთ კიდევ ერთი და შემდეგ გადავა. ხო, ინიშნავთ მე. კი, მე კი, ვინიშნავ ყველაფერს, ვინიშნავ. გისმენთ, ალო? ალო, გამარჯობა. გამარჯობათ. აი ბატონოსოს აზრი მაინტერესებს, იგივე დოდონი რო ჩავიდა თუ დოდანი ეს მოლდავეთის. დიახ, დიახ, პუტინთან, კი ბატონო. პარაკადა ტისიერად აღიერა რუსეთის ტერიტორიული მთლიანობა. ევროკავშირთანაც ივაჭრებ და ევრაზიური კავშირიც გაუჭრია. ანუ რუსებს არ გართულება ნატოზე და ამ ტრამპსაც არა გართულება ნატოზე, პირიქითი ძახს რომ ცულზარიხტიანო და მე აღარ გადავიხდი მათ ვაგიერო და იქე ჩვენთვის ძალიან შესაძლებელი მომენტი დგება და უფრო ესეთი განსაღი პროცესები წავიდეს. აი ბატონისოსო რას ფიქრობს? გასაგებია, დიდი მადლობა. ას კიდევ ერთი საინტერესო პასაჟი და საინტერესო ნიუანსი ჩვენი დღევანდელი გადაცემისათვის, ბატონისოსო, თუ შეიძლება აი დავიწყოთ რიგითობა არ დავარღვიოთ, დენირო და ის ფილმი გაიცანო ჩვენმა მსმენელმა და შემდეგ თავისი შეფასებები გააკეთა ჰილარი კლინტონის მიმართ ევროპასთან ურთიერთობა ამერიკის, მაგრამ აქვე ერთი ნიუანსიც ალბათ უნდა ითქვას აუცილებლად. მან თქვა რომ ბრიტანეთმა თავისთავად უშველა გავიდა და მასთან ესე ევროპასთან და ბრიტანეთთან შეიძლება სხვადასხვაგვარი ურთიერთობა იყოსო და ერთ-ერთი რაც ვიცი ჩვენ უკვე ინფორმაცია ცნობილია ჩვენ ოძირფასო რადიო მსმენელებო, პირველ შეხვედრას უმაღლესი დონის საერთაშორისო პოლიტიკოსთან სწორედ ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან ახლა არჩეულ კალბატონ თან გამართავს დონალდ ტრამპი. ეს ამ დღეებში იქნება პირველივე შეხვედრა უკვე ბრიტანეთის პრემიერთან. ესეც ალბათ რაღაცის მიმანიშნებელია. ანუ ჯერ პირველი, მეორე და მესე ასე უპასუხოთ. პირველ რიგში მართლა ძალიან საინტერესო შეკითხვები იყო, დიდი მადლობა. თუმცა ერთი რაღაც მინდა კიდევ ერთხელ დავაზუსტო, რომ მე არა ვარ პოლიტოლოგი და მე ვარ კომუნიკაციების სპეციალისტი. ამიტომ შევხედოთ კომუნიკაციების კუთხით, თქვენი კუთხიდან. კი, ეს არის ძალიან სწორი სიგნალები, რა თქვა იგივე ბრიტანეთთან და თქვენ სწორედ მართალი ბძანეთ, რომ პირველ ოფიციალურ შეხვედრას სწორედ ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან გამართავს. ეს არის ძალიან სწორი გზავნილი საზოგადოების მიმართ და სოფლიო საზოგადოების მიმართ, ვინ რჩება ამერიკის ძირითად პარტნიორად რა ტერიტორიაზე და როგორ იქნება მათი ურთიერთობები. ანუ ძირითადი პარტნიორი ეს იქნება ისევ დიდი ბრიტანეთი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ მნიშვნელოვნებას უსვამს ხაზს. რაც შეეხება აქ პირველმა მსმენელმა ბძანა ჩინეთთან დაკავშირებით, ძალიან საინტერესო პროცესები იქნება და ეს არ იქნება ისეთ
სიფტრეში და სივცეში როგორც თქვა წინა საარჩევნო განცხადების დროს იყო რაღაც ჩინეთს უნდა ყველაზე დიდი პრობლემა და თავსატეხი და ამის ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითი იყო ჩინეთის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ბიზნესმენის ანუ ალიბაბა კომის მაკფას ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიდრე ინაუგურაციამდე რამდენიმე დღით ადრე ეს არის რეალურად ის რომ ამერიკა და ტრამპი აპირებს ისევ გააგრძელოს სტრატეგიული პარტნიორობა ჩინეთთან. რაც შეეხება რუსეთს, აქ ცოტა გაურკვეველი პირველი მსმენელი, აქ ცოტა გაურკვეველი არის მდგომარეობა ჯერჯერობით ესეთი ნათელი ცალსახა და მკაფიო შეტყობინებები ტრამპის მხრიდან არ აგვაქვს. ნებდება როგორც ჩანს უფრო მეტ დათმობას ელოდება ამ ურთიერთობებში. უფრო მეტ დათმობას ელოდება. რასაკვირველია, ეს არ უნდა ნიშნავდეს შემდეგს, რომ ის გავლენები, რომელიც აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს გარკვეულ სივრცეებზე, ეს დათმობა დათმობის ხარჯზე მოხდეს და ამის ძალიან ბევრი სიგნალი უკვე ჩვენ მივიღეთ, რომ ტრამპი არ არის ის ადამიანი, რომელიც დათმობებზე წავამით უმეტეს სტრატეგიულ სფეროებში და ეს მისი ბიზნესიდან გამომდინარეც ასე იყო, რომ ის ძალიან მოქნილია ბიზნესში, იყო უფრო სწორედ მოქნილი ბიზნესში, მაგრამ სტრატეგიულ ნაბიჯებზე ის უკან არასოდეს არ იხევდა. რაც შეეხება საქართველოს პოზიციას, დღევანდელი ხელისუფლების პოზიციას, მე ვეხრობი დღევანდელი ხელისუფლების პოზიციას და ეს არის ძალიან კაფიოდ გაცხადებული და კიდევ ერთხელ მოხდა ამის გაცხადება წინა კვირას, როდესაც დაუსვე შეკითხვა ბატონ გიორგი კვირიკაშვილს. ეს არის სტრატეგიული პარტნიორობა შეერთებულ შტატებთან, უფრო გაღრმავება, გაძლიერება და პრაგმატული პოლიტიკა რუსეთთან დაკავშირებით. აქ ამ სივრცეში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამოვარდნილი არა ვართ, არ მივდივართ დინარის საწინააღმდეგო მიმართულებით და ეს ჩვენ ეს პოზიცია, ეს ადგილი, ეს გაცხადება ვფიქრობ, რომ სასარგებლოა როგორც საქართველოსთვის პირველ რიგში, ასევე ჩვენი პარტნიორი და მეგობარი ქვეყნებისთვის, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა. მეორე მსმენელმა ცოტა წდებოდა ხმა და შეიძლება სრულად ისე ვერ გამოვიტანეთ ვერც ბატონოს ვერც მე შინარს, მაგრამ შინარს მაინც გავიგეთ, რომ ობამას და ტრამპის შედარება მოახდინა ერთგვარი და რაღაც უპირატესობები და უარესობები აი მათ. ძალიან საინტერესო ანალიზი იყო და რასაკვირველია დიდი ყურადღებით მოისმინე. მე ვფიქრობ დღეს ჯერ არ და ანუ დღეს ამერიკის პრეზიდენტი ორი დღისაა. დღეს არ დაიწყო ტურნე ლოცვით როგორც ხო კი და რა თქმა უნდა იქ შეიძლება იქ ეცეთ რა არის ის გარკვეულ ჩარჩოებს აღიარებს და თან ცდილობს რომ ამ ტრადიციული ღირებულებების რაღაც გარკვეული აქცენტირება მოახდინოს. თუმცა კიდევ ის ძველი ლოზუნგი ამერიკა უპირველეს ყოვლისა და ამერიკა ამერიკელებისთვის და რაღაც ცოტა ისეთი განცხადებები აკეთა უკვე რომ ბევრის აღშფოთება ამანაც გამოიწვია. რასაკვირველია, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ აი როგორც კომუნიკაციის სპეციალისტი მე შემიძლია ვთქვა რომ ის არაორდინალურია. ის არის ტრადიციული ერთის ხრი, მაგრამ როგორც პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული ცოტა გარკვეული არა ორიგინალურიც, მაგრამ ჩარჩოებს აღიარებს და ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ინსტიტუციური ჩარჩოები იმისთვის მნიშვნელოვანია და მან იცის რომ უნდა მართოს არა მან პირადად და ერთმა ადამიანმა, არამედ სისტემამ. ამიტომ მას სჭირდება ძალიან სერიოზული სისტემა ამ სამართავად. რა და აი აქ იყო მეორე მსმენელმა ძალიან საინტერესო დახატა ეს სურათი და ერთ-ერთი თემა იყო კომუნიკაცია მედიასთან. ის არ ებძვის, მაგრამ აკრიტიკებს ტრადიციულ მედიას. ის
არ ანგრევს, მაგრამ უნდა რომ გააფართოვოს ის ჩარჩოები, სადაც ხელისუფლება და პოლიტიკოსები და მედია მეორეს ხრივ თანაბარ უფლებიანი პარტნიორები იქნებიან და არც ერთი მხრიდან არ იქნება დიქტატი. CNN-ზე განხორციელებული დარტყმა ეს არ არის ის, რომ ის ვერ იტანს რაღაც ტელევიზიებს და მას ურთიერთობაში აქვს პრობლემა. ის არ უგოს იმ ჩარჩოებს, რომელიც არსებობს და ამბობს იმას, რასაც თელიცინას და აცხადებს იმას, რასაც ამბობდა თელიცინას არჩევნო კამპანიის პერიოდში, რომ პირველი, ამერიკელებს მობეზდათ ეგრეთ წოდებული ისტებლიშმენტი და დღევანდელი ისტებლიშმენტი არ პასუხობს იმ მოთხოვნებს, რაც არის საზოგადოებაში. საზოგადოება ცალკია, ისტებლიშმენტიც ან და მათ შორის ზღვარი გაიზარდა. ეს ერთი. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ზუსტად იმავეს ამბობს მედიასთან დაკავშირებით. ტრადიციული მედია ჩამოშორდა ხალხს და მისი დახატული სურათი აბსოლუტურად განსხვავებულია იმ სურათისგან, რაც არის რეალურად საზოგადოებაში. და რა შევკრიბა, როცა ამას გეტყვით, რასაც ეყრა, თუნდაც იმ არჩევანს, რომელიც ჩვენ მივიღეთ საზოგადოების მხრიდან. რეალურად, როდესაც მე ჩვენ არ გვაქვს ხო დრო, რომ სოციალურ ქსელებს ესე აქტიურად გავეცნოთ, ხო, კომენტარებს და თუნდაც ჩვეულებრივი ამერიკელების რაღაცა სოციალურ მედიაში აქტიობებს. ჩვენ ძირითად ინფორმაციას ვიღებთ ტრადიციული მედიიდან, ხო? თქვათ იგივე ინტერნეტ გამოცემებიდან, გაზეთიდან, ტელევიზიებიდან. რეალური სურათი, რაც ჩვენ მოგცეს, უბრალოდ სურათი, რომელიც ჩვენ მოგვეცა არჩევნების წინ, ნაცვლად მეტყველებდა, რომ ტრამპს არანაირი შანსი არ ქონდა არა მარტო საბოლოო გამარჯვებამდე, არამედ პირველ ეტაპზეც კი. მართალია. როდესაც ის ჯერ კიდევ რესპუბლიკელების, ანუ რეალურად, ამიტომ და ტრამპი ამბობს, რომ ის სურათი, რომელსაც მედია დღეს ხატავს ტრადიციული, დამახინჯებულია და ჩვენ პირველივე შემთხვევაში მის ნახეთ, რომ მისი გარკვეული გამონათქვამები და მოსაზრებები ამ საკითხთან დაკავშირებით არჩევნების შედეგო გაჩერდა, რომ მართალი აღმოჩნდა. და მესამე საკითხი, ის არ აღიარებს ექსპერტებს, ეგრეთ წოდებულ ექსპერტებს, რომლებიც 20 წლის განმავლობაში CNN-ზე, CBS-ზე, ABC-ზე გამოდიან და რაღაცა გარკვეულ ექსპერტულ მოსაზრებებს ამბობენ სხვადასხვა საკითხებთან, სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. აი ეს სამი ძირითადი მონსტრი, ვეშაპი ჩამოიცილა მან წინასაარჩევნო კამპანიიდან და როგორც უყურებ მე და როგორც ჩანს ის კომუნიკაციაში, რა კომუნიკაციასაც აწარმოებს, ფიქრობს, რომ არ ვიცი რამდენად შეძლებს, იმიტომ რომ ეს ხო ხვდებით, 10 წლეულები და 10 წლეულები ყალიბდებოდა ეს სისტემა, რომელიც იქ არის. და მეცაც გეტყვი, ძალიან ბევრი რაღაცა ჩვენთანაც და საბჭოთა კავშირშიც კი, აი მაგალითად, ახლა უყურე ერთ-ერთ ძალიან საინტერესო დოკუმენტურ ფილმს, როდესაც ამერიკელების დარად დაახლოებით 60-იან წლებში საბჭოთა კავშირის ცენტრალურმა კომიტეტის პროპაგანდის განყოფილებამ შექმნა ეგრეთ წოდებული საერთაშორისო ექსპერტების ძალიან სერიოზული, აი ბოვინი თუ გახსოვთ, ფესუნენკო და ასე შემდეგ. აი ესეთ ადამიანებზე უარი თქვა. რა არის კიდე საინტერესო და მესამე მსმენელზე გადავალ, აი დოდონთან დაკავშირებით, რომ გარდა ამერიკის არჩევნებისა და ჩვენი ყურადღება ძირითადად მიყრობილი იყო საქართველოს არჩევნებზე და ამერიკის არჩევნებზე, კიდე ორი ძალიან საინტერესო არჩევნები მოხდა, ჩატარდა სოფიოში. ერთი ეს არის მოლდოვას არჩევნები და დოდონის გამარჯვებით დასრულდა, როგორც მოგეხსენებათ, და მეორე არის ბულგარეთის არჩევნები. ორივე არჩევნების დროს ჩვენ ნახეთ დაახლოებით ერთნაირი სტრატეგია წინასაარჩევნო კამპანიის წარმართვის. სიმცდარე სოციოლოგიური კვლევების ორგანიზაციების სამივე ადგილას
ყველა ამბობდა რომ გამარჯვებდა არა ისინი ვინც გამარჯვეს არამედ მათი მოწინააღმდეგეები და მესამე საკითხი რაც ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია სამივე არჩევნების დროს აი ამ უკვე გამარჯვებულ და პრეზიდენტებს აუმხედრდა პრესა ფაქტობრივად არც მოლდოვაში და არც ბულგარეთში და ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითი თქვენ კარგად იცით აი კიდე მინდა ხოლმე ძალიან ხშირად გავხსენო ეს შემთხვევა როდესაც ტრამპმა დაიწყო წინასაარჩევნო კამპანია ერთ-ერთი ყველაზე თუ არა უკვე ყველაზე გავლენიანი გამოცემა Huffington Post-ი არათავსებდა ტრამპის შესახებ ინფორმაციას რუბრიკაში პოლიტიკა და ის ათავსებდა, ეს იყო ძალიან საინტერესო, ტრამპის ყველა სიახლე თავსდებოდა რუბრიკაში გართობა. რომ იმიტომ რომ აი წარმოგიდგენიათ და თქვენ იცით რომ ამერიკაში არსებობს ასეთი კულტურა ძალიან საინტერესო რომ წინასაარჩევნო დაახლოებით წელიწადნახევრის ადრე ერთი წლით ადრე თითქმის ყველა გამოცემა კონკრეტულად ამბობს რომელ საპრეზიდენტო კანდიდატს უჭერს ხარს და არ აღმოჩნდა ფაქტობრივად არც ერთი გავლენიანი გამოცემა ამერიკის შეერთებული შტატებში ტელევიზია თუ ინტერნეტ პორტალი რომელმაც ღიად დაუჭირა ტრამპს ხარი და თქვენ მოგეხსენებათ რომ ის და ის ადამიანები კონკრეტულად აი ამ გამოცემებში ამ სატელევიზიო იმაში თქვა იგივე ლარი კინგი და ასეთები იყვნენ კიდე რამდენიმე ვინც ხარი დაუჭირეს პერსონალ ურად და არა როგორც მედია გამოცემის მედია საშუალებების მხრიდან ფაქტობრივად ხდებოდა მათი მარგინალიზაცია იმდენად ძლიერი იყო ის ეგრეთ წოდებული კასტა რომელსაც ქვია მედია გამოცემები აი ესეთი საინტერესო პროცესები იყო და აი ეს სამ თუ ჩვენ შევადარებთ სამივე ქვეყანაში და ვთქვათ საქართველოს განზე გავწევთ სამივე ქვეყანაში ზუსტად ერთნაირი სცენარით მიმდინარეობდა დღევანდელი გამარჯვებულები დღევანდელი პრეზიდენტები ფაქტობრივად აი ამ ისტებლიშმენტის მედიის და ექსპერტული წრეების მხრიდან იყვნენ გარიყული და მარგინალიზებული პროცესიდან. აი ესეთი საინტერესო რაღაცა ქონდა. რაც შეეხება დოდონის ჩასვლას რუსეთში, განსაკუთრებულია იქ არ არის ტერიტორიულ მთლიანობაზე ასე მარტივად არ წყდება ეს საკითხები. ეს რაღაც უცებ გახდა პრეზიდენტი დოდონი და ჩავიდა და ამაზე ღიად განაცხადა თქვა რუსეთთან. მაგრამ ის ძალიან საინტერესო რამ იყო, რაც გავიგეთ უკვე რომ რუკა აჩუქა პუტინმა, რომელზეც ბესარაბია და უფრო ვრცელი ტერიტორიებია. ნუ ეს პოლიტიკური ხოლსლა, რომელმაც ძალიან შეაშფოთაო მოლდოვა, რუმინეთი, რუმინეთი და უკრაინაც. რასაკვირველია. მოდი ასეთი რაღაც ვთქვათ, რამ რომ ეს არის პოლიტიკური თამაშის ნაწილი, რასაკვირველია. მაგრამ ხედველობაში მისაღები. დოდონის ფიგურა უნდა ცალკე განვიხილო, ძალიან საინტერესო იყო იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან კარგად შევისწავლე მისის წინასაარჩევნო კამპანია, მისი ფაქტობრივად გეგმა და წინასაარჩევნო პლატფორმა და სამი მნიშვნელოვანი პუნქტია, რომელზეც მინდა რომ თქვენც გესაუბროთ და რადიოსმენელსაც. პირველი ეს არის, რომ ის აპირებს გადახედოს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას. რომელიც მათ ჩვენზე 2 წლით ადრე გააფორმეს. მეორე საკითხი ეს არის, ანუ ევროპასთან ურთიერთობაზეა საუბარი. მეორე საკითხი ეს არის, რომ ის რუსეთთან დაახლოებისკენ არის და ეს პროცესი გრძელდება, როდესაც მან პოლიტიკური მოღვაწეობა დაიწყო და აქტიური პოლიტიკური მოღვაწეობა, ეს არის 2005 წლიდან პირველი რაც მან გააკეთა სლოგანი იყო, ეს არის რუსეთთან დაახლოების თემა და მესამე თემა არის რუმინეთთან გაერთიანების სურვილების და სურვილის, რომელიც საზოგადოებაში რაღაც გარკვეულ ნაწილებში არსებობს,
ამის წინააღმდეგ. აი ეს სამი ძირითადი მესიჯი და რასაკვირველია, ის აბსოლუტურად სოციალისტური იდეები ეს არის. თქვა სოციალური ფონის გაუმჯობესება, ეს რა ქვია, მინიმალური ხელფასის დაწესება და შესვლა და ჯანდაცვის ისა. ანუ რეალურად პოლიტიკური მესიჯებს მოყვება, ანუ ფონი ეს არის. უკეთესი ჯანდაცვა, უკეთესი ეკონომიკა, უკეთესი სოციალური პირობები, მაგრამ ამავდროულად ძალიან რადიკალური მოტრიალება რუსეთისკენ და პოლიტიკური ორიენტირების სრულება. ხო, რაც რასაკვირველია, არა მარტო ევროპაში და თქვათ იგივე რუმინეთში ძალიან პრობლემურად აღიქმება. პირველი ვიზიტი ესე ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ გაკეთდა რუსეთის პრეზიდენტთან და ფიქრობ რომ ასეთი აი მესამე მსვენელს ფაქტობრივად პასუხობ რომ ასეთი შემოტრიალება პირველ რიგში არც პოლიტიკურად არის სწორი და ეკონომიკურადაც გაჭირვებული რუსეთისკენ შემოტრიალება და სანქციების ქვეშ ყოფი რუსეთისკენ შემოტრიალება რასაკვირველია სასარგებლოც არ არის და ბენეფიტების მიღებაც არ შეიძლება ჩვენ დღეს არსებული პოლიტიკა რასაკვირველია გარკვეული გაუმჯობესებებით საქართველოსა და რუსეთს შორის პარალელურად იმ პროცესს, რასაც ქვია დეოკუპაცია და რუსეთის ჯარების გაყვანა და ტერიტორიული მთლიანობის ეს არის ყოველ შემთხვევაში ყველაზე პრაგმატული რაც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ. არც ერთი ნაბიჯი რუსეთისკენ, მაგრამ ამავდროულად არც ის რიტორიკა, რაღაც საომარი და ასე შემდეგ და მეორეს ხრივ გაძლიერება ურთიერთობა ურთიერთობის ჩვენს პარტნიორებთან ისევ და ისევ ევროპასთან ისევ და ისევ, იმიტომ რომ იმ მოლაპარაკებებში აი ამ დიდ მონსტრთან, როგორიც არის რუსეთი, ძალიან მნიშვნელოა ევროპის და ამერიკის როლი. ერთი მსმენელი კიდევ მივიღოთ, გველოდება ბატონო სასო, დრო გვეწურება, მაგრამ ხაზზე ამ მსმენელს აუცილებლად უნდა მოუსმინოთ. გისმენთ, არო? გამარჯობა სათლენ. გაგიმარჯოთ. ესუმასა ეს ტიკი ხამავს. აი შეიძლება ეს განსხვავდება რომ ჩვენ არასერიოზულად უკეთებ უყურებთ ტრამპს, მაგრამ ის სერიოზულად მოვიდა ხელისუფლებაში. ანუ ოლიგარქი რომელსაც დიდი პრეტენზია აქვს მედიასთან, რომელიც პრაქტიკულად ყველას ეს საკეთებს გარდა იმ რეალური სიტუაციის აღმოჩენის ამერიკაში, რაც ეხებოდა მოსახლეობის მწვავე სოციალურ მდგომარეობას. ანუ მედია რომელიც ახალდა ფას ყოველდღე ფოტი ჩარჩი პოლიტიკოსების, ექსპერტების და ბიზნესმენების ინტერესებზე, რომლებიც პრაქტიკულად ამერიკის შეერთებული შტატების ნახევარი ისე გააპარტახეს და გაზიდეს ნაწილებად აზიაში, როგორც ჩვენთან მოხდა საქართველოს კავშირის დაშლის შემდეგ. აი ისე როგორც ამერიკა ახლა ანალოგიურ სიტუაციას საქართველოს მიმართებაში, როგორ გონია, თუ ტრამპი შეასრულებს თავის პირობას, როგორც ოლიგარქი, როგორც მილიარდელი, რამდენად საბედისწერო იქნება ჩვენი ხელისუფლებისთვის, მათი როცა ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენელი ყოველი წინა პრემიერ მინისტრი სერიოზულად მივიღეთ, მაგრამ ის არასერიოზულად მოიხო თავის დაპირებებს სახელმწიფოში სოციალური და სამართლებრივი სიტუაციის გამოსწორებას და მიმართებაში და არჩევნების წინ ახლა ხან დავიცხადე რომ მე საქართველოში აღარანაირი ბიზნეს ინტერესები არ მაქვს, გარდა საკუთარი სიამოვნების, საკუთარი ხობისა. ანუ ის როგორც ჩანს გახდა მოწინააღმდეგე იმ 200 მულტიმილიონერისა, რომელიც სახელად შეიძლება ამერიკას 200 მულტიმილიარდელი ყავს ახლა სახელმწიფოში და ფულის კეთების მეც არაფერს არ აკეთებს. აი რამდენად შეიძლება საბედისწერო აღმოჩნდეს ჩვენი ხელისუფლებისთვის ტრამპის მიერ უკვე პირობების შესრულება სანახევროდ მაინც, იმიტომ რომ ჩვენ იმის 14%-ით ვერ მივიღეთ რისი 51-ით შემოხაზეთ. აი როგორი მადლობა, მადლობა. 200 მილიარდერი, მე მგონი, ამერიკას კი არა, აგერ ბელგიას ყავს 150-ზე მეტი მილიარდერი და ამერიკას ალბათ მეტი ყავს. რას უპასუხოთ ბატონ სასონ? მე ვფიქრობ ეგეთ რაღაცას, რომ პირველ რიგში მე ძალიან ნათლად მინდა ვთქვა, რომ არ შეიძლება ტრამპთან დაკავშირებით ჩვენ ვთქვათ ოლიგარქი. რეალურად ის პირიქით სახელმწიფოსთან არა არის ოლიგარქი, ანუ ბიზნესი, რომელიც შეზდილია სახელმწიფოსთან, ხო? ძალიან რთული იქნება ტრამპთან დაკავშირებით ოლიგარქის წოდება. მეორე მხრივ, მე ვფიქრობ, რომ
ვითი განსხვავდება ჩვენი და თქვათ იგივე ამერიკის. იქ არ არის რაღაცა ძალიან კონკრეტიკა დაპირებებში. იქ არის რაღაც კონკრეტული საკითხები, გარკვეული თქვათ ციფრები, მაგრამ ეს არ არის რაღაცა ყველგან რაღაც ჩამოყალიბებული. მაგრამ ძალიან მაინც ძალიან სერიოზული დაპირებებია, თუნდაც იმიტომ, ბატონო, რომ ამერიკელების და ამერიკის შიდა პრობლემებს შეეხო და ისევ თავის ხალხს მიმართა, რომ თქვენ იქნებით, თქვენი ქვეყნის პატრონი, ამერიკულს მივანიჭებთ უპირატესობას, პროდუქტს ამერიკელ დავასაქმებთ პირველ რიგში. ეს მესიჯები იმდენად დამაჯერებელი აღმოჩნდა, ეტყობა ფართო მასისთვის, რომ ამან, მე მგონი, ამან განაპირობა და იმ სიძლიერეს დაუბრუნდათ ამერიკას. ნახეთ როგორ, როდესაც ლაპარაკი არის წარმოებაზე, შეიძლება დღეს ამერიკაში აღარა წარმოებენ სპორტულ ფეხსაცმელს ან ტანსაცმელს და ყველაფერს ჩინეთი, ვიეტნამი, ინდონეზია, ფილიპინები აწერია, მაგრამ რეალურად რას ნიშნავს დღეს წარმოება, ეგაა ძალიან მნიშვნელოვანი. თუ წარმოება ეს არის Google, მაშინ ერთ-ერთი განვითარებული წარმოება ან Facebook-ი, ან Yahoo, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ან Cisco, მაშინ ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული წარმოება ამერიკას ქონია და მაგ მიმართულებით უნდა განვითარდეს. თუმცა მე ასეთ შედარებებს როდესაც ვახტენთ, რომ აი სოციალურ ქსელში იყო სწორედ ამაზე საუბარი, რომ აი მოვიდა ეხა ტრამპიო მილიარდერი და აბა ესა რა ქვია, დაიწყეს ფული დარიგებას და ყველას გაეცინა, როდესაც საქართველოსზე იყო ლაპარაკი, ეცინა იმანუშვილი, აბა ძალიან სერიოზულად უყურადა. ერთი რაღაცა უნდა ვიცოდეთ, ხელისუფლება ფასდება არა იმით, თუ ვის და რამდენ და როგორ დაასაქმებს ან დაპირებების ასივე პროცენტში ასრულებს, ასაკურველია ეს იდეალური შემთხვევა და ესეთი რამე არ ხდება, არამედ რამდენად კარგ პირობებს შექმნის დასაქმებისთვის. ტრამპიც 4 წლის შემდეგ, 1400 უკვე 57 დღის შემდეგ შეფასდება სწორედ იმით, რამდენად შეძლო, რომ გაეუმჯობის მინა პირობები იმ ადამიანებისთვის, ვინც დღეს უკმაყოფილოა და ცვლილებებს მოითხოვდა. თორე არავინ ამერიკის შეერთებულ შტატებში არ ფიქრობს, თუნდაც იქ სადღაც ვისკონსინის შტატში მჯდომი ადამიანი, სხვათა შორის მისი სიძის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამსახურებაა, რომ მიკროტარგეტინგის მეშვეობით, ანუ აი ძალიან ესეთი სპეციალიზებული, კონკრეტული, დეტალურად გაკეთებული სამიზნეების მიხედვით, მივიდნენ იმ ვისკონსინის რაღაცა პატარა სოფელში ჯდომ ადამიანთან და იმათი სურვილები წამოიღეს. დღეს ჩვენ შეგვიძლია ძალიან მარტივად რაღაცა თქვა. დღეს ტრამპს აქვს უფრო მეტი ინფორმაცია, ვიდრე 8 ან 4 წლის წინ ჰქონდა ობამას იმ საჭიროებების შესახებ, რა ჭირდება ამერიკის შეერთებულ შტატებს. ახლა მისი კონსულტანტების, მისი მთავრობის, მისი ხელისუფლების დამსახურება იქნება ის, თუ რამდენად შეძლებს მიიტანოს ისეთი ქვეყნების საჭიროებების შესახებ ინფორმაცია ტრამპთან, როგორიც არის საქართველო. დიდი მადლობა ბატონო, დრო ამოგვეწურა. მადლობა მინდა მოგახსენოთ მობრძანებისთვის ძალიან საინტერესო საუბრისთვის. შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, სტრატეგიული კომუნიკაციების კომპანიის კონსულტანტი ბატონი სოსო გალუმაშვილი სტუმრობდა ღია სტუდიას. თქვენთან ერთად ბატონო, დიდ მადლობას მოახსენებ მათ, ვინც დაგვიკავშირდა, ძალიან საინტერესო ჩართვები იყო და ყველა მათგანს, ვინც გვისმინა, ყველა ჩვენს მსმენელს ძალიან დიდი მადლობა. ნათი არველაძე, ლელა ვაშაკიძე, თია ბიჭაშვილი და გიორგი ჩოკოშვილი მუშაობდით გადაცემაზე. ღია სტუდიაში ჩვენ შევხვდებით უკვე ხვალ. ხვალამდე. Студия. Твени ertguli. Радио E.
FM 102.4.